მოიტანა კამერა. აი რატო ქვია მეგობრებო ამ სერბულ პურს სპილოს ყურები, ნახეთ? ნახეთ როგორია. ნახე. სანდრო ხედავ? აი სუფთა სპილოს ყური ხედავ და ნახეთ როგორი გამომცხვარი. რა დახოხოლი სპილო. აი ნახეთ, ეხა უყურე შეხედე რა. და ესე მიყვებით, ნახეთ, აი ესე. კი არ უნდა დაჭრა. აი ესე მიყვები და ნახეთ რა როგორია. კაი, ნუ დაგლიჯეს. აი მე რა სურნელია, გაგერ ჩაუდებ ესე. აი როგორია სპილოს ყურები. ხათრასგან და სანდროსგან ხო სულ შენ გამოაცხე რა და სულ შენ. რატო ფქვილი მე მოვიტანე, სეზამის მაცვები მე მოვიტანე, დუხოვკა მე ვიყიდე, ჩამოვიღე იმიდან რა ქვია მაცივიდან. როგორ იყიდე ერთად ვიყიდეთ. როგორ მაცივიდან ხომ ჩამოვიღე რა მნიშვნელობაა. ნახეთ, აი სასწაულია გამოაცხეთ. ეს არის ის ცომი, რომელიც მაცივარ გამოტარებული ცომი, აი საოცრება არის, საოცარი სურნელი აქვს და ძალიან ძალიან გემრიელია, მიყვარხართ. მოგესალმებით ჩემო საყვარელო მეგობრებო ბორჯომიდან. ყველანი ძალიან მიყვარხართ, ბედნიერი კვირადღე მინდა გისურვოთ აბსოლუტურად ყველას და ეხლა მინდა გამოვაცხო სერბული პური, რომელიც აი ინტერნეტში ტრიალებს და ისე მომინდა, აი ისე მომინდა, აი რაღაცნაირად თითქოს აი სერბების ტრადიცია მინდა წავიკითხე რაღაცები და აი სერბული პური მინდა რომ გამოვაცხო და ამისთვის ძალიან მარტელია, სულ 15 გუნდა დაგვჭირდება ჩემი ცომით რა თქმა უნდა. აი მაცივარი რო გამოვატარე, ესეთი ტაფა გვინდა, კუკმარას ტაფა მაქვს ამ შემთხვევაში და ნახეთ აი ესე უნდა მოვაწყოთ, აი ესე მთლიანად, ფორმა ნებისმიერი, აი ესე კარაქით, ნახეთ, აი ესე, ეხა სანდრო როცა მჭირდება ხოლმე მაშინ არასდროს არ არის, აი ესე ძალიან არ უნდა გაშალოთ პატარა ბურთები, აი ნახეთ რამდენი ბურთია და ზეთი არ უნდა წაუსვათ ფენებსა და ფენებს შორის, აი ესე, აი ნახეთ, ესე უნდა მოვაწყო ბოლომდე და გამოვაცხოთ სერბების მივესალმები, თუ ვინმე სერბი დამინახავს აქედან საქართველოს დროშას დავწერ და მივესალმები აქედან. წყობაზე იცით თქვენ რო გიждდებით და ესე უნდა შემოვაწყო, მერე რა თქმა უნდა უნდა გადავაფარო კიდე მთლიანსაც რო მოვამზადებ გაჩვენებთ რა თქმა უნდა. არის უგემრიელესი, ეხა აქ არ მქონდა ჩია და რაღაცები, მერე ზემოდან რა თქმა უნდა კვერცხი უნდა წაუსვათ, უნდა მოვაყაროთ კუნჯუტი და რაღაცები და მოკლედ გაჩვენებთ ყველაფერს. აი ესე გამოიყურება ჩვენი სერბული პური. აი ეხა ერთ ყურზე ესე ვთქვათ მოვაყრი ჩიას და მერე სანდრო გავაგზავნე კიდე მომიტანს. აქ არა მაქვს არაფერი. აი ნახეთ, ერთ ყურზე მოვაყრი ჩიას ესე და რა თქმა უნდა კვერცხის გული წაუსვი და გამომცხვარსაც გაჩვენებთ. რა თქმა უნდა ეს ჩემი მოზელილი ცომია, იმიტომ რომ ძალიან მეგემრიელება. ყველაზე მეტად ჩემი მოზელილი ცომი მიყვარს, ალბათ ყველა ესე ვართ, ხო? აი. აი ნახეთ. ეხა ამას გადავაფარებ და უკვე უნდა ამოფუშბუშდეს კიდე. უნდა ამოფუშბუშდეს და მერე დაგიბრუნდებით კიდე. გამომცხვარით უკვე. ესე სერბული პური. ნახეთ როგორია. როგორი ხრაწნაა და როგორი მაგარია. აი ნახე, ხო არის მაგარი? ბიჭო. მიდი ეხა აქედან აბა გამოტეხე. თუ გამოტეხავ. შენ გამოტეხე. ხო, შენ გამოტეხე, შენ გამოტეხე. შენ გამოტეხე მიდი რა. მთლიანად ცხელია. მოკლედ აი ესე რომ ამოიღებთ მეგობრებო, მთლიანად გამოვა ესე სპილოს ყურივი და იმიტომ დაარქვეს. აი ნახეთ, აი ხედავთ როგორია. ცხელია ეხა აი. ცხელია გოგო, აი ძალიან მაგარი პურია, მიყვარხართ. აი ეს გამოვიდა იმ ცომისგან, გუშინაც რო გამოვაცხე.